Energetikისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრის ყოფილი მოადგილე ზურაბ არსაშვილი საარციო საზოგადოება თელასის კომერციულ დირექტორად დაინიშნა. არსაშვილი სხვადასხვა დროს იყო საქართველოს პარლამენტის წევრი, ეროვნული გვარდიის დეპარტამენტის უფროსი, შიდა ქართლის გუბერნატორი. საარციო საზოგადოება თელასის საქართველოში ერთ-ერთი უმსხვილესი სადისტრიბუციო კომპანია, რომელიც თბილისის 450.000-ზე მეტ მომხმარებელს ელექტროენერგიით უზრუნველყოფს. 2003 წლის აგვისტოში თელასი ჯგუფი ინტერრაოესის შემადგენლობაში შევიდა. საარციო საზოგადოება თელასის 10.75% ინტერრაოეს, ხოლო 25%-ამდე სახელმწიფოს ეკუთვნის.